პრეზიდენტის და პრემიერის მორიგი ღია დაპირისპირება სალომე ზურაბიშვილმა დღეს საქართველოს თავდაცვის ძალების დაფუძნებიდან 33 წლისთავის აღსანიშნავ ღონისძიებაზე ქართულ ოცნება შაობნელი ძალა კობახიძემ კი ზურაბიშვილს მოღალატე უწოდა. საზეიმო ღონისძიება ვაზიანში მეოთხე ქვეითი ბრიგადის სამწყობრო მოედანზე გაიმართა, სადაც რეკრუტებმა ღვთისა და ქვეყნის წინაშე სამხედრო ფიცი დადეს. ამის შემდეგ შეკრებილებს პრეზიდენტმა სიტყვით მიმართა. სალომე ზურაბიშვილმა თქვა, რომ საქართველოს ჯარმა ყველაზე კარგად იცის, ვინ არის მტერი და ვინ მოყვარე. მისივე თქმით, ახლა ქვეყანა ისტორიულ გზაგას აყარზე არის, გამოც შაობნელი ძალები აქტიურად ცდილობენ საზოგადოების გახლეჩას. მოგმართავთ თქვენ, რამე თუ დღეს ამუშავდა შაობნელი ძალები და ცდილობენ ის ქვეყანა, რომელიც ვერ დააჩოქეს, ვერც ეთნიკური კონფლიქტების გამოწვევით, ვერც ძმათა შორის დაპირისპირების გაჩაღებით, ვერც პირდაპირი ომით და ოკუპაციით ვერ დაიმორჩილეს. დღეს კიდევ ერთხელ ცდილობენ საზოგადოების გახლეჩვას. ვიღაცებს სურთ, რომ ჩვენი 20-წლიანი მოკავშირეები და პარტნიორები წარმოადგინონ როგორც რაღაც უცნობი და უსახო ომის პარტიად, რომელიც საქართველოს იწვევს ავანტიურაში თუ კონფრონტაციაში. ეს არის დიდი ტყვილი და მავნებლობა. იმის ქადაგება დღეს, რომ მტერი მტერი არა და მოყვარე და მოკავშირე მოკავშირე არა, ეს იგივე არაც იმის უარყოფა, რომ დედა დედაა და მამა მამა. სწორედ იმ დროს, როცა ქვეყანა გზა გასაყარზეა და ყველაზე ეგზისტენციალური არჩევანი უნდა გააკეთოს, იყოს ან არ იყოს, რამე თუ თავისუფლების გარეშე ყოფნა არსებობა არა. ჩვენ ყველას გვევალება მოვძებნოთ გზა ერთიანობის. პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლა მირაკლი კობახიძე გააბრაზა. პრემიერ-მინისტრი მიმართვისას სალომე ზურაბიშვილს დემონსტრაციულად არ მიესალმა და ქართული ჯარის წინაშე მთავარ სარდალს მოღალატე უწოდა. ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო დედაქალაქის მერო, ბატონო თავდაცვის მინისტრო, ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, გენერალებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, რიგითებო და კაპრალებო, პატივცემულო, მოძეულო სტუმრებო, ხალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით. ჩემს მისალმებას შეგნებულად არ მოეხსენიე წინა გამომსვლელი და ქართულ ჯარს არ ვაგადრებ, გამოვეხმაურო მის პოლიტიკურ განცხადებებს, რომლებიც სრულიად შეუფერებელი იყო დღევანდელი დღისთვის და პრეზიდენტის მაღალი თანამდებობისთვის, კონსტიტუციის წინაშე ფიცის გადახვისთვის და ქვეყნის ღალატისთვის. ღმერთის წინაშე აგებს ყველა პასუხს. თავდაცვის ძალების დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლისას კობახიძის მსგავსად პრეზიდენტს არც პარლამენტის თავმჯდომარე მიესალმა. პაპუაშვილმა თქვა, რომ დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ქვეყნის წინაშე მდგარი საფრთხეები არ დასრულებულა და უხილავი თუ ხილული მტრები საქართველოს კვლავ გადაშენებით ემუქრებიან.